Bivam Shudobis Krakovshi N Expo, Eno Expo, oreta Shudobis Parglebshi gamaku konkursi kartuli kompaniya. Ioannis Ruinom, Tsvane Kvevri, oreta 14 okros medali daimsakhura sul konkursis Parglebshi. 5 okros medali gaitsa da ertefti soret kartul Ruinos Ergo. Amove kompaniis Ruinovebma Tsvane Kvevri 2016 da Kisi Kvevri 2016 brinjaos medlebi miires kompaniis Telavis Ruinis Maranis Ruinom satrapezo 10 Kvevri 2014 ki brinjaos medali moipova. Полночи ქალაქ კრაკოვში გამართულ საერთაშორისო გამოფენაზე 2017 წელს ქართული ღვინის მწარმოებელმა 20 კომპანიამ მიიღო მონაწილეობა ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით. აი ამ კრაკოვში გამართულმა ქართული ღვინის დეგუსტაციის სემინარზე, რომელსაც სააგენტოს კონტრაქტორი კომპანია ვინისფერას ხელმძღვანელი მარიუს კაპჩინსკი უძღვებოდა. იმავე ქალაქ ზაკოპენაში ასევე სააგენტოს კონტრაქტორმა კომპანიამ ქართული ღვინის დეგუსტაციები გამართა. მოკლედ პოლონეთის საკმაოდ ცივი ქალაქების მასშტაბით ყველას დავაგემოვნებინეთ არაჩვეულებრივი ქართული ღვინო. და რაც თავარია, კრაკოვში ქართული ღვინით კიდევ ერთხელ დიამაღეთ, ტრაბახეთ თუგნებავთ, ჯილდოც მივიღეთ და კიდევ ერთი დასტური 8000 წლიანი ისტორიის მქონე ღვინის სამშობლოს ქვეყანაში ოქროს მედლებითაც დაუბრუნდით.